განმოგრძობ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან, ჩვენ კვლავ წმინდა ათანასე ალექსანდრიელის ასკეტურ ძეგლებზე გვექნება მსჯელობა. მნიშვნელოვანი ნაწილი აღნიშნული ჟანრის ძეგლებისა უკვე მეტნაკლებად განვიხილეთ, წმინდა ანტონი დიდის ცხოვრება, ქალწულებისადმი მიძღვნილი მთელი ციკლი ნაშრომებისა, რომელთა დიდი ნაწილი მკვლევართა აზრით ნამდვილად უნდა უკავშირდებოდეს ათანასეს ავტორობას და ამავე ასკეტურ ძეგლებში ერთიანდება საკმაოდ გვიანდელი აღმონაჩენი, ასე შეიძლება ითქვას. აღმონაჩენი ფრაგმენტებისა, რაც აქამდე ცნობილი არ იყო და რაც საფიქრებელია სწორედ ათანასე ალექსანდრიელის შრომას უკავშირდებოდეს. საუბარი გახლავთ ერთ-ერთ ხელნაწერზე, დაახლოებით 750-850 წლებში გადაწერილზე, რაც შეიცავს ორ ფრაგმენტს ასკეტური ნაშრომისას, როგორც აღნიშნეთ, აქამდე უცნობი ასკეტური ნაშრომისას, სათაური კი თვით ავტორზეც მიუთითებს და მთლიანად ასეთ სახისაა. წმინდა ათანასესი ალექსანდრიის პატრიარქისა ავადმყოფობისა და ჯანმრთელობის შესახებ. აი ამ ფრაგმენტების სტილი და შინაარსიც არაფერს შეიცავს ისეთს ხელმოსაჭიც, რაც ათანასეს ავტორობას სიყალბეთ მიგვაჩნევინებდა, ესე იგი რაც ამ ძეგლის სათაურშია თქმული, ამაში დაგვეეჭვებდა ამგვარი რამ მოტანილი ორი ფრაგმენტიდან არაფერი ვლინდება. უფრო საპირისპირო წმუნება გვეძლევა, რომ საფიქრებელია ეს შრომა მართლაც ათანასეს დაეწეროს და აღნიშნული ფრაგმენტები მისი ნამდვილი შრომიდან მოტანილი ციტატები იყოს. თვით ხელნაწერის ასეთი არქაულობაც, რა თქმა უნდა, სოლიდური არგუმენტია ათანასეს ავტორობის სასარგებლოდ. ამ ძეგლში წმინდა ათანასე ალექსანდრიელი უარყოფს ერეტიკოსებს და ერეტიკულ მოძღვრებებს, კონკრეტულად ლოცვის საკითხთან დაკავშირებით, კერძოდ აქ იგულისხმებიან ის ერეტიკოსები და იგულისხმება ის ერეტიკული ფსევდო-ძილოტობა, ფსევდო-გულმოდგინება, რომ თითქოს და საღვთო მსახურება ლოცვისა, ლოცვითი მსახურება ღვთის წინაშე უნდა იყოს სრულიად შეუწყვეტელი და მუდმივი. ამ მიზეზით ისინი უარყოფენ ყოველგვარ ძილს, შესვენებას და მთელთავიანთ ფსევდო-რიგორიზმს აღრდნობენ ბიბლიური ტექსტების საკუთარ ყალბ განმარტებებზე. კერძოდ აქ იგულისხმება, ახლა ჩვენ ამას ვერ განვიხილავთ, მაგრამ იგავთა მე-6 თავის მე-4 მუხლი. რა თქმა უნდა, დიდი ალბათობაა, რომ აი ამ ერეტიკოსებში ჩვენ ვიგულისხმოთ მესალიანელები, ან როგორც ზოგჯერ უწოდებენ მასალიანელები, რაზეც ჩვენ წმინდა მაგარი ეგვიპტელის შესახებ საუბრისას აღნიშნავდით, რომლებიც თითქოს და ასეთი ლოცვითი მოღვაწეობის უწყვეტობას ასაბუთებდნენ. ეს მასალიანელები თვით სახელწოდებაშივე აქეთკენ იყვნენ მიდრეკილნი, ბერძნულ ფორმაში ეს კვეთრაჩანს ევქიტები ეწოდებოდათ მათ, ევხელოცვა ბერძნულად და სხვა ღირსეულ საეკლესიო მოღვაწეებთან ერთად ათანასესგან ამ ერესის დაგმობა სავსებით მოსალოდნელია. ამ შემთხვევაში მესალიანელები ბუკვალურად იგებდნენ პავლე მოციქულის სიტყვებსაც, რაც ცნობილ სიტყვებს, რაც მას თესალონიკელთა მიმართ პირველი ეპისტოლის მე-5-მე-7 მუხლში აქვს გადმოცემული, რომ მოუკლებელად ილოცევდითო, თითქოს აქ იგულისხმებოდეს აბსოლუტური მუდმივობა ლოცვისა წუთიერი წვეტილის გარეშეც, რაც აბსურდია. გარდა აღნიშნული ძეგლისა და საერთოდ ძეგლებისა, ასკეტური ძეგლებისა, ცნობილია აგრეთვე ერთი მოზრდილი ასკეტური ხასიათის ფრაგმენტი და მასთან ერთად კიდევ რამდენიმე სხვა, დღეისათვის იმავე ლეფორის მიერ გამოქვეყნებულნი, ორი ხელნაწერის საფუძველზე, რომლებიც შესაძლოა ათანასესთან გარკვეულ კავშირს ავლენდეს. ტექსტი არის უსათაურო დასაწყისის გარეშე, მაგრამ ამ შემთხვევაში საგულისხმო ის გახლავთ, რომ ჩვენს მიერ ზემოხსენებული ცნობილი კოპტი ასკეტის მე-4 საუკუნის მიწურულის და მე-5 საუკუნის დამდეგის შენუთა ატრიპელის მოწაფე ბესა, რომელიც ნაკლებადაა ცნობილი, მაგრამ ამ კუთხით ჩვენთვის ამჯერად საყურადღებოა, იშველიებს ციტატის სახით გარკვეულ მონაკვეთს აღნიშნული ძეგლიდან და სრულიად არაურაზროვნად აკუთვნებს ამ ციტატას წმინდა ათანასეს. აი ეს ხდება საფუძველი იმისა, რომ ძეგლი, რომლის მნიშვნელოვანი ფრაგმენტები, მოზრდილი ფრაგმენტები გამოავლინა ლეფორმა, ასევე მთლიანობაში ათანასეს განუკუთვნოთ. თვით შინაარსი ძეგლისა განსაკუთრებით აქცენტირებულია ქორწინების და შვილიერების საკითხზე, როგორც ქალწულობის საწინააღმდეგო ცხოვრების გზაზე, თუმცა საწინააღმდეგოზე არა იმ გაგებით, რომ თითქოს ვინც ამას აერჩევს ის წარწმდება. ხარისხობრივი მეტნაკლებობის თვალსაზრისით, რომ ქალწულობის აღმრჩევი უფრო აღმატებულ საფეხურზეა ღვთისმოღვაწეობისა, ხოლო ქორწინება შესული
სამოღვაწეო ასპექტით ხარისხობრივად უფრო დაბლა დგას. აქვეა საკითხი ღვინის მოხმარება არ მოხმარებასთან დაკავშირებით და ღირსება ღვინისა როგორც სხეულის განმამტკიცებლისა, როდესაც დიდი დაქანცულობა აუძლურებს მას სხეულს. რა თქმა უნდა, როგორც ეს საერთოდ ასკეტური ძეგლების ჩვევია, ძეგლის ავტორი ძმებს, სულიერ ძმებს მოუწოდებს, რომ ყოველგვარი ზედმეტობა განიშორონ, თუმცა არც იმას თვლის აუცილებლად, რომ სრული თავშეკავება იყოს ღვინისგან. ჩვენ შეიძლება აქ პარალელის კუთხით აღვნიშნოთ წმინდა ექვთიმიათონელის პასუხი, როდესაც მას საკუთრივ ღვინოსთან დაკავშირებით ეკითხებიან და როდესაც იგი უპასუხებს, რომ ღვინო ყოვლითურთ განუშორებელია ქრისტიანისგან. მცირედი დოზით, მცირედ ხმეული, მცირედ მიღებული, აუცილებელია ყოველთვის ქრისტიანისთვის და მოგეხსენებათ თვით ზიარების მასალაც აუცილებლად ღვინო გახლავთ. ძეგლში ქორწინება შეფასებულია, რა თქმა უნდა, საეკლესიო ხედვით, რომ მართალია ქალწულობის სიმაღლეს იგი არ უთანასწორდება, მაგრამ მაინც ღირსეული გზაა ცხოვრებისა, რადგან ერთ-ერთი საშუალებაა გარყვნილებისა და სიძვისგან თავდასაღწევად. და აქვე ამ ძეგლში ლიტურგიკული ღვთისმსახურებითი თვალსაზრისით საყურადღებო სწავლებაა გამოთქმული, რომ ფსალმუნი და მათი გალობა ესაა კურნება სულისა, სულის საკურნებელი. არაა გამორიცხული ვიფიქროთ, რომ ამ ძეგლის დაწერის დროისთვის და ეს ალბათ ასეც იქნებოდა, საეკლესიო ღვთისმსახურებაში გალობითი ელემენტი ძირითადად ფსალმუნებით ივსებოდა. როგორც ამაზე ჩვენ მოგვიანებით წმინდა ეფრემ მცირე სრულიად არაურაზროვნად მიგვითითებს, ამბობს რა, რომ უადრეს ეკლესიაში სხვაი არარა იგალობებოდა თვინიერ ფსალმუნთასა. და ეს კანონიკური ჰიმნოგრაფიული ტექსტები 9 გალობისგან შემდგარი გალობანი მე-6-მე-7 საუკუნეებიდან მკვიდრდება ასე მასობრივად ლიტურგიაში. აი ეს შეიძლება ჩვენ მთლიანობაში გვეთქვა წმინდა ათანასე ალექსანდრიელის ასკეტური ნაშრომების შესახებ. ამჯერად შევეხებით მის ქადაგებებს ასკეტური ძეგლების განხილვის შემდეგ, რომლებსაც არანაკლებ ახასიათებთ ასკეტიზმისკენ წამქეზებელი და ასკეტიზმისკენ მიმართულების მიმცემი შეგონებანი, დამოძღვრანი, ისევ როგორც ამ ქადაგებებში არაიშვიათია დოგმატური ხასიათის სწავლებანი, ეგზეგეტიკური განმარტებებით საღვთო წერილისა და სხვა უბრალო შეგონებანი, უბრალო თვალსაზრისის შეგონებანი, დამოძღვრანი, რაც რა თქმა უნდა მრევლისთვის ყოველთვის აუცილებელია, ჩვენთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია. ეს ქადაგებანი ათანასესის საკმაოდ რაოდენობრივია, საკმაოდ რაოდენობისაა, თუმცა მკვლევართა შორის დიდი დაეჭვება მათი ავტორობისა და მათი კუთვნილების შესახებ. თავდაპირველად ეს ჰომილიებიც ისე როგორც ათანასეს შრომები მთლიანად ბენედიქტინელებმა გამოსცეს და სწორედ მათ გამოაცხადეს, ისინი მეორე მკვიდრესობაში იყვნენ, მათ გამოაცხადეს წმინდა ათანასეს ყველა ქადაგება, ჩვენამდე მოღწეული ყველა ქადაგება, ანუ ყველა ჰომილია საეჭვო და აპოკრიფული, ესე იგი არა ათანასესეული. ეს აზრი კარგახანს მიღებული იყო, მაგრამ ბოლო ხანებში, როდესაც საეკლესიო ფილოლოგია ძალიან წინ წავიდა და ამა თუ იმ საეკლესიო ავტორის სტილის, ლექსიკონის, ანუ გამოყენებული ლექსიკული ერთეულების, ტერმინოლოგიის, ფრაზეოლოგიის შესწავლა სხვადასხვა ტექნიკური საშუალებებით უაღრესად გაადვილდა და დადგენაც იმისა, თუ რა სტილითაა ეს თუ ის ძეგლი დაწერილი, ადვილად შესაძლებელი გახდა. აი ასეთ პირობებში შესწავლამ ათანასეს ჰომილიებისამ აჩვენა, რომ ბევრი ჰომილია, ყოველ შემთხვევაში საკმაო რაოდენობა ჰომილიებისა უთუოდ ათანასესეული უნდა იყოს. ასე რომ დღეს ასე ერთი ხელის აღებით და ერთი ხელის მოსმით ათანასეს ავტორობით მოღწეული ჰომილიები აპოკრიფულად აღარ მიიჩნევა. მკვლევართა ნაწილი თვლის, რომ მაგალითად ისეთი ჰომილიები, როგორებიცაა შაბათისა და წინადაცვეთის შესახებ, მაცხოვრის ჯვარცმისა და ჯვრის შესახებ, უთუოდ ათანასე ალექსანდრიელს ეკუთვნის და არანაირად არ შეიძლება რომ ისინი აპოკრიფულად მივიჩნიოთ. კერძოდ მეორე ქადაგება, რაც თქვით ახლა, რომ მაცხოვრის ჯვარცმისა და ჯვრის შესახებ, ეს სრულიად უეჭველია, რომ აურაცხელი მონაკვეთი, აურაცხელი ადგილი ამ ქადაგებისა ზედმიწევნით თანხვდება წმინდა ათანასე ალექსანდრიელის ნამდვილი შრომების შესაბამის ადგილებს. რაც შეეხება ქადაგებებს, მოთმინების შესახებ, ბზობის შესახებ, ქებაქებათას შესახებ, ეს მიღებულია დღესაც, ეს აზრი კვლავ ძალაშია, რომ აღნიშნული ქადაგებანი არ ეკუთვნის წმინდა ათანასე ალექსანდრიელს. ცალკე გამოქვეყნდა ათანასეს 3 ჰომილია, რაც კოპტურ ენაზეა დაცული, კოპტურ თარგმანშია დაცული, კერძოდ ეს გახლავთ
სათნოებისა და უთანხმოების შესახებ, მათემახარებლის შესახებ იგულისხმება მათეს სახარების მე-20 თავის პირველი მე-16 მუხლები და სულისა და სხეულის შესახებ, რომელთა ნამდვილობა, არანამდვილობა ჯერ კიდევ საბოლოოდ დადგენილი არ გახლავთ. სერიულად ცნობილია მრავალი ფრაგმენტი განსაკუთრებით ზემოხსენებული ბოლო ქადაგებისა სულისა და სხეულის შესახებ და ამ ხელნაწერში ეს ქადაგება უყოყმანოთაა მიკუთვნებული არა ათანასესადმი, არამედ ათანასეს წინამორბედის, ასევე ღირსეული მოღვაწის ჩვენგან განხილულის ალექსანდრე ალექსანდრიელისადმი. სხვათა შორის ამ ბოლო ხანებში იყო მცდელობა ამ სერიულად მოღწეული ქადაგების სულისა და სხეულის შესახებ, რაც ამავე სერიულში ალექსანდრე ალექსანდრიელს განეკუთვნება ავტორობის თვალსაზრისით, აი ამ ძეგლის ბერძნული ორიგინალის აღდგენის აი ამ მცდელობა გახდათ. ეს ბერძნული ტექსტი გამოქვეყნდა კიდეც და სხვათა შორის მისგან ქართულადაც შესრულდა თარგმანი, რაც გამოქვეყნებულია. ცნობილია აგრეთვე ათანასეს ჰომილია ეშმაკის შესახებ, ასე ეწოდება ჰომილია ეშმაკის შესახებ. უფრო ზუსტად ცნობილია ეს ქადაგება, ძეგლი რამაც შემოგვინახა, სწორედ ათანასეს განეკუთვნება, ესაა მე-15 საუკუნის ხელნაწერი. ამ ჰომილიის ასევე ნამდვილობაც ჯერ კიდევ ბოლომდე დადგენილი არ არის. თუმცა ამ ჰომილიის ადრესატები, ეს საყურადღებოა, წარმართულ ცხოვრებას განშორებულნი ჯერ კიდევ არ იყვნენ, რაღაც გარდამავალ პირებად ჩანან წარმართული ცხოვრებიდან ქრისტიანულ ცხოვრებაზე და შესაბამისად მათი ქრისტიანული სარწმუნოებრივი სანდოობა, რა თქმა უნდა, ეჭვის ქვეშ დგება. ძეგლი ავლენს ეს ქადაგება საყურადღებოა იმის დასადგენად, რომ ამ დროისათვის, ეს ქადაგების დაწერის დროს, თუ ის ათანასეს ეკუთვნის მე-4 საუკუნის შუა წლებში ან მეორე ნახევარში, ჯერ კიდევ თითქმის საყოველთაოდ შენარჩუნებული პრაქტიკა ჩანს იმპერიაში კერპებისადმი მსხვერპლშეწირვისა. ესე იგი, დიდი ნაწილი იმპერიისა ჯერ კიდევ არ ჩანს გაქრისტიანებული, რაც საკმაოდ უცნაურია. ვინც ეს ჰომილია მეცნიერულად შეისწავლა და გამოსცა, თვით მისი თვალსაზრისით, სტილური და ლიტერატურული კომპოზიციის კუთხით დაუჯერებელია, რომ იგი ათანასესეული იყოს. ამ საკითხს უფრო გვიანდელი მკვლევარებით შეეხნენ, სპეციალური ნაშრომებიც დაიწერა, რომ ხსენებული ნაშრომი მართლაც ალექსანდრიაში უნდა იყოს დაწერილი, თუმცა არაა გამორიცხული, რომ მისი ავტორი ყოფილიყო არიანელი, რომელმაც თავისი ნაშრომი, რათა იგი გავრცელებულიყო, სწორედ ათანასეს ან და ალექსანდრე ალექსანდრიელის ავტორობით გაავრცელა. აღმოჩენილია კიდევ 3 კოპტური ჰომილია მიკუთვნებული წმინდა ათანასესადმი, რომლებიც შეტანილია ვნების შვიდეულის ლექციონარში ანუ საკითხავებში და პირდაპირ მას ასე ეწოდება ქადაგება წმინდა ათანასესი, ალექსანდრიის მთავარეპისკოპოსისა, იესო ქრისტეს ჯვარცმის შესახებ და საშინელი სამსჯავროს შესახებ. კოპტურად სხვა ქადაგებანიც გახლავთ აღმოჩენილი და ცნობილი, შესწავლილი. კვლევა აჩვენებს, რომ ასევე სხვა ჰომილიებიც, რომლებიც კვლევართაგან გამოვლინდა, ზოგჯერ აშკარად სხვა ავტორს ეკუთვნის. ამის ესეთი სიმპტომატური ნიმუში გახლავთ კიდევ 3 ჰომილია, რომლებიც ასევე ათანასეს განეკუთვნებოდა ხელნაწერებში, მაგრამ კვლევაძიებამ აჩვენა, რომ მათი ავტორი უნდა იყოს ნაკლებად ცნობილი და ძნელად დასადგენი სამოღვაწეო დროის პიროვნება ტიმოთე იერუსალიმელი, კვლევართა აზრით მე-6-მე-8 საუკუნეებში მოღვაწე. ამ 3 ჰომილიიდან პირველი ეხება წმინდა იოანე ნათლისმცემელს, მეორე მარიამისა და იოსების მგზავრობას ბეთლემში და მაცხოვრიშობას, ხოლო მესამე ბრმის განკურნებას. კონკრეტულად ქადაგება ხარების შესახებ კვლევართა აზრით ნამდვილად არ ეკუთვნის ათანასეს. იგი დაწერილი უნდა იყოს გაცილებით გვიან მე-7 საუკუნის მიწურულში ან მე-8 საუკუნის დამდეგს და ივარაუდება სხვადასხვა ავტორი. შედარებით ბოლო ხანებში ჩვენს მიერ არაერთი ხსენებულმა რეფორმა ჩვენი ყურადღება მიაპყრო კიდევ სხვა კოპტურ ფრაგმენტებს ერთ-ერთი ხელნაწერისას და ეს ხელნაწერი დაახლოებით 600 წლის ახლო პერიოდშია გადაწერილი და შეიცავს ასეთი სათაურის შრომას. ქადაგებანი წარმოთქმული წმინდა ამბა ათანასესგან, ალექსანდრიის არქიეპისკოპოსისგან, მეორე დევნულებიდან დაბრუნების ჟამს, ქალწულ მარიამისა და ღვთისმშობლის შესახებ,
რომელმაც შობა მისცა ღმერთს, აგრეთვე ელისაბედის შესახებ, იოანის დედისა. აქ ამ სათაურში ცხადად ჩანს, რომ ეს შესხმითი ხასიათის ძეგლია, თუმცა ამავე დროს მას აქვს თავისი მკვეთრად გამოხატული საღვთისმეტყველო დანიშნულებაც, რადგანაც სახელდებითად არის უარყოფილი არიოზი. და აქვე ამავე ხელნაწერში დაცულია იმავე ათანასეს ავტორობით, ათანასის მიკუთვნებით, ქადაგება შობისათვის მაცხოვრისა ჩვენისა უფლისა იესო ქრისტესი. ამ ქადაგებათა ნაწილი ძველ ქართულადაცაა თარგმნილი, კერძოდ შობისათვის ათანასე ალექსანდრიელის ქადაგება უძველეს ხელნაწერებშია მოღწეული, მათ შორის უძველეს ხელნაწერებითაა მოღწეული, მათ შორის სირუმრავალთავშია დაცული, გამოცემულიცაა, ცალკე გამოსცა რამდენიმე სხვა საკითხავთან ერთად ილია აბულაძემ და სამწუხაროდ შესწავლილი ბერძნულთან მიმართებით ნაკლებათა ეს ათანასეს შრომების ზოგადად და კონკრეტულად ეს ჰომილია შობასთან დაკავშირებით. ეჭვი არა, რომ უძველესი დროიდანვე დაწყებული თარგმნელობითი ღვაწლი ათანასეს შრომების ქართულ ენაზე ასამეტყველებლად ფილოლოგიურ ისტორიულ თვალსაზრისით მრავალ საყურადღებო საკითხს უკავშირდება და არაა გამორიცხული, რომ ზოგ პრობლემას ნათელი მოჰფინოს და ახალი თვალით დაგვანახოს. ყოველ შემთხვევაში ის ჰომილიები ათანასეს, რაც ძველ ქართულ თარგმანებშია დაცული, ამ კუთხით აუცილებელ შესწავლას იმსახურებს, თუნდაც ყოველივე იმ ნაირფერი მასალისა და ნაირგვარი დასკვნების საფუძველზე, რაზე ჩვენ აქამდე ვსაუბრობდით, თუ რაოდენ რთული ფილოლოგიური პრობლემატიკა ახსენებულ ქადაგებებთან დაკავშირებით ბერძნულში, სირიულში, კოპტურში, ცხადია ასეთ შემთხვევაში ათანასეს ქართულენოვანი ჰომილიების ქართულენოვანი თარგმანები, როგორც სხვა მოღვაწეთა, სხვა საეკლესიო ავტორთა ქართული თარგმანების შესწავლითაც დადასტურებულა, ბევრი კუთხით აღმოჩნდება უაღრესად მნიშვნელოვანი. ამჯერად ამით დავაბოლოებთ წმინდა ათანასეს ქადაგებებზე საუბარს და შემდგომ განვიხილავთ მის ეპისტოლეებს, ეპისტოლარულ მემკვიდრეობას, რაც ყველაზე მოცულობითია და ყველაზე ნაირგვარია შინაგანი თემატური დაყოფით ათანასეს ლიტერატურულ მემკვიდრეობაში. გმადლობთ ყურადღებისათვის.